ერთი პატარა ის მინდოდა კიდე დამავიწყდა, მენახებია დღევანდელ დღესთან დაკავშირებით ეს რას ლაპარაკობს ეს დოროთე რო ყავთ მაგათ ერთი რო არ ლოცულობს. უფალო შეგვიწყალეს რო არ იძახის რა. იმიტომ რომ უცოდველი ვარო. ხო, უცოდველი ვარო. გამოვხატოთ ხვალ პროტესტი და ოცნებას ვუთხრათ, არა ევროპას ვუთხრათ კი. ვუთხრათ ოცნებას არა, ევროპას ვუთხრათ კი. მოუწოდებ მოსახლეობას დაკეტონ სახლები და გამოვიდნენ ქუჩაში. ნაკლები დალიოს, მაგრამ აი, წარმოიდგინე, ნუ აი ამდენი ხანი ეხვეწებიან, აი მუხლებზე დაჩოქილები ხალხს. გამოდით ძალიან გთხოვთ და აი ვერ ხედავთ რომ ხალხი არ გამოდის და არ გიჯერებთ? ვერ ხედავთ მაგას? აი მაინც თავის დაწვებით და თავით ეტაკებით მაგ კედელს რა. არ ჯერავს თქვენი ხალხს, იმიტომ რომ ხართ მატყუარები და რამდენი ხანი უნდა ეხვეწოთ? კი, აი რომელი ხალხს ხვეწნა არ ჭირდება. მაგის მეტი არაფერი არ ვიცი რა მიკეთებია მაგის მეტი და არასდროს ხვეწნა არ დაგვიწყია რომ გამოდით ძალიან გთხოვთ რა. ხალხმა იცის როდის უნდა გამოვიდეს და რა საფრთხეების წინაშე როდის დგას ქვეყანა. იცის ეს. გამოდიან აქედან ეხვეწებიან სახლები დაკეტეთ, აი როდემდე გინდა ესე იყოთ და ესე მათხოვრულად ეხვეწებოდეთ მუხლებზე დაჩოქილი ქართულ ხალხს და ქართულ საზოგადოებას. არ გამოდის, არა. გაიგეთ, იმიტომ რომ ტყუილია თქვენ მხარეს. ტყუილი.